მოგესალმებით მეგობრებო, კომენტარებს უპასუხებ. დავიწყოთ. მაქს რეაქტიული ართრიტი ვერ გაიგეს რა იწვევს, შესაძლებელია რომ კლიმაქსიდან გამომდინარე იყოს. Პირველ რიგში რეაქტიული ართრიტი რა არის? Სახსრების ანთება. Რეაქტიული რატოა? Იმიტომ რომ რაღაცაზე რეაქციის შემდეგ დაიწყო სახსრების ტკივილი. Რაზე რეაქციის შემდეგ დაიწყო? Ძირითადად სხვა სხვა სახის ბაქტერიული ინფექციების შემდეგ არის ხოლმე. Შესაბამისად რაღაცა ინფექცია ჰქონდათ მოკლედ იმუნური სისტემის პასუხის შემდეგ დაგეწყოთ სახსრების ტკივილი. Არასწორი პასუხის შემდეგ. Ეს არის აზრი რეაქტიული ართრიტის. Ეხლა რის გამო იყო, მაგას შეიძლება ვერც ვერ აზროს ვერ გაიგოთ. Და არც არის საჭირო ხა მაგისთვის დევნა რის გამო იყო, რა მნიშვნელობა აქვს გაივლის, ან რეაქტიული ართრიტი გაივლის, მიიღეთ არასტეროიდები, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდები, აი იბუპროფენი, ნაპროქსენი და ეგენი როარის შველის და რამდენიმე თვეში როგორც წესი გავახოლმე რეაქტიული ართრიტი. ეგ არის აზრი. შემდეგი მოგესალმებით, ბაქტერიოლოგიური გამოკვლევით იდენტიფიცირებულია სტრეპტოკოკის აგალაქტაე ბაქტერია და ვიმკურნალე რამდენჯერმე მოკლედ საუბარია საშოში, ხო, როგორც მივხვდი, კი ბატონო, და არ იკურნებაო, ანუ მაინც არის იგივეო. ეგ ნორმალური ფლორის ნაწილია ეგ ბაქტერია. როგორც წესი არის არაშავებს თავისთვის არის. შესაბამისად, ანუ რატომ ცდილობთ მაინც ამაინც მაგის წინამდე, მითუმეტეს პაპ ტესტი ნორმაში გქონდათ, შესაბამისად რა პრობლემაა ეგ და მეორეს ეს ერთი კიდე ხშირად არის ხოლმე ეგ რეზისტენტული ანტიბიოტიკების მიმართ. შესაბამისად ეგ ბაქტერია, რასაც თქვენ ამბობთ, ისედაც არის ორგანიზმში და მითუმეტეს ანუ საშოს ფლორაში ძალიან ხშირად არის ისედაც და მერე რა იყოს, ანუ თუ პრობლემას არ გიქმნით თქვენ რამეს, რა პრობლემაა? ხო, თუ არა და მაინც შეგიძლიათ მგრძნობელობის ტესტი გაიკეთოთ, მაინც ამაინც თუ გინდათ რომ უმკურნალოთ მაგ ბაქტერიას, თუმცა ხო გეუბნებით, ანუ შემთხვევით 95%-ში ეგ სამკურნალო არ არის. ღია სისხლის ფერზე კუჭნაწლავის, აუ, კარგად ვერ ვკითხულობ ამას. ხალხო, ძალიან გთხოვ, ქართულად დაწერეთ ხოლმე, ძალიან გთხოვთ. ვესები წავიკითხო, მაგრამ ამ ინგლისური მას ვერ, ჯე, ანუ ისე სამედიცინო სიტყვები, ხო, არ არის ძალიან კომფორტული წასაკითხი, ეხა ინგლისურად მეტყვით. ღია ფერზე რაც ისაუბრეთ, ეგ სისხლია, მაგალითად კუჭნაწლავზეც. ხო, ანუ ღიაფერი სისხლი აქვს, როგორც მივხვდი, ხო? ანუ შეიძლება იყოს ნახეთქების გამო ღიაფერი სისხლი, შეიძლება იყოს ბუასილის გამო, უმეტესად ეს ორი არის ხოლმე. ხო. აა, უმეტესად ეს არის. ხშირად მკურნალების გარეშეც მორჩება ხოლმე თავისით, მაგრამ ანუ კონკრეტული სხვა მიზეზით შეიძლება იყოს ღიაფერის, როცა განავალში არის ღიაფერი სისხლი, მაგაზია საუბარი. სხვა მიზეზები შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადად ამ ბუასილია ხოლმე, ან ნახეთქებია ხოლმე. შემდეგი. სულ ასე ვარ დამტანჯა ადამიანად, ვეღარ გრძნობ თავს, ან ნევროზია საუბარი, ხო? შფოთვებზე რა, ანუ ნევროს რასაც ვეძახდით, ეგ შფოთვებია ჩვენ სამედიცინო ენაზე, შფოთვები ქვია. ხო, კი, ანუ მაგიტომ მაგ მაგაზე საუბარი, მაგ ვიდეოში შფოთვებს როგორ უნდა გაუმკლავდეთ და შესაბამისად ეგ იყო. ხო, ამ ანალიზის პასუხებს რო ვერ ესე ვერ გიპასუხებ პირდაპირ, თუმცა რამდენიმემ დამიწერეთ აქ ანალიზის პასუხები და შეკრებითად რო გიპასუხოთ, გადავხედე რაც თქვენ დაწერეთ, განსაკუთრებული არც არაფერი არ შემხვედრია, თორე გავმახვილებდი ყურადღებას. მოკლედ რამდენიმემ დამიწერა ესე ანალიზების პასუხები პირდაპირ და ანუ კი გაინტერესებს რა თქმა უნდა, მაგრამ ისე ანუ გადავხედე ყველას, უყურადღებოთ არ დამიტოვია, განსაკუთრებული არც ერთგან არ იყო, არაფერი არ იყო არც ერთგან, რამე ისეთი რომ თვალში მომხედრო და ეგეთი არ იყო, ნუ ძალიან მცირე გადახრები იყო, ზოგი ზედა ზღვართან იყო ახლოს, ზოგი ქვედა ზღვართან იყო ახლოს, მაგრამ მაინც რაღაც მნიშვნელოვანი სხვაობები რომ რაღაც მნიშვნელოვანი დაავადებაზე მიუთითებდეს, ეგეთი, ნუ ამ ეტაპზე რაც შემხნა 3 თუ 4 ეგეთი შემხნა კომენტარი, არც ერთგან არ იყო ხოლმე ეგეთი. ხო, ქვედა კიდურების სისხლს არ ხვდა უკმარისობაზე, რო გითხრათო. ქვედა კიდურების სისხლს და ანუ გულისხმობთ ალბათ ვენურ უკმარისობას, თუ გულისხმობთ არტერიულს გააჩნია. თუ არტერიულს, ძირითადად გამოწვეული არის ხოლმე ათეროსკლეროზით, მოწევით, ჭარბი წონით, მაღალი ქოლესტერინით, ეგ არის
tu arteriul ucmarisobas gulismot da tu venur ucmarisobas gulismot mașin egari khonme venebis sarkvelis problema da imi pexebi ro shupdeba mere zogjer varikozits aris da pexebshi simzimis shegrzneba ak adamias egari venuri ucmarisoba romelsats venotonikeps iqeneben khonme ro naklebat sheushupdet pexebi ai troxe rutini, magaz ai troxe vazin, dios mini, hesperi, dini rutini, e geniga mo ireneba, ro, șemcirdes, eg venuri ukmarisoba, venuri, venebi, venebi partodeum, mere sishli, jonaf, venebi skedlebidan, da, ro, sishli, sishli plasma, nu sitre jonaf, da, pehebi ușubdeba, da, mes, gasa cu trebuie să apurci, e problema, nișnelovani. Da, amito, magito, ireneben, ai am sakveb danamateps, diosmis, hesperidins, magalitat, rutins, romelis, sisxzarobis, kedlebs, azlierebs, da, aradzlebs, sašualebas, ro, sitxe gavides, da, mere, ek sheshubeba, ganvitardes. Ho, madloba kidev ertkhel qvelas, da, zan, bevri dadebiti komentarie, zalian didi madloba, zan, mavsebs, es tkveni komentarebi, da, sasiharuloa. Shemdegi. Ho, anu, ide ramden damit erans chemtan vizit ira ese, anu ar vigep ese pacient eps da bodis gixtit magis gamo. Ho. Stilob kholme ro ese upasxo, ubralt anu chemi dghe iseti rejimit ari ro ver vakherxeb martla ro ese arts anu ძალიან ახლობელი თუ არ არის ხოლმე პერსონალურად ვერ ვახერხებ უბრალოდ ფიზიკურად მართლა. შემდეგი. რკინის დეფიციტზე მეტი ინფორმაცია. რკინის დეფიციტი განსაკუთრებით ქალებშია ძალიან ხშირი, იმიტომ რომ მენსტრუაციის შედეგად ქალები კარგავენ სისხლს. შესაბამისად, ანუ რკინას ერთროციტები აღდგება, მაგრამ რკინას თუ არიღებს ადამიანის საკმარის რაოდენობით, რკინის დეფიციტი ექნება. ეგ არის აზრი, რკინის დეფიციტი რატომაც ვითარდება შემთხვევის 95%-ში. ხო. შესაბამისად, გამოსავალი რა არის? ან რკინის პრეპარატების მიღება, ასევე C ვიტამინი რკინის შეწოვას აუმჯობესებს, ასევე ღვიძლი მაგალითად, საქონლის ღვიძლი საუკეთესო საშუალება კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ რომ მიიღოს ადამიანმა რკინის დეფიციტი სრულად შეუსრულებს ისეთი მაღალი დოზებით შეიცავს რკინას ასე რომ თუმცა ისიც უნდა ითქვას რომ რკინა არ არის რაღაცა განსაკუთრებით კარგი რამე რა თქმა უნდა თუ მნიშვნელოვანი დეფიციტია ეს დეფიციტი უნდა შეივსოს მაგრამ რომ ვთქვათ რომ აი მეტი რომ მიიღოს ადამიანმა ვიდრე ჭირდება ეგ არ არის სასურველი იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე ოქსიდანტი ანუ თუ მაღალი დოზით არ კინა ორგანიზმში ის ორგანიზმს აზიანებს ასე რომ როგორც კარგი ასე ვარყოფითი მხარე კომენტარებში წავიკითხე რომ შარდის ანალიზზე კი გავაკეთებ შარდის ანალიზზეც ეგეთ ვიდეოს როგორც გინდოდათ შემდეგი აი ესენი რასაც ვტოვებ ხოლმე სულ დადებითი კომენტარებია მერე ვცდები ხოლმე და ეს პერსონალურად ვცდილობ ყველას უპასუხო დადებით ეს მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ჯამში ძალიან დიდი მადლობა ვინც ამდენ დადებით კომენტარს და დადებით სითბოს ამჟღავნებ ჩემს მიმართ ვაფასებ ამას ნამდვილად ძალიან შემდეგი შეიგრძნობს ორგანიზმი თუ ადამიანი შეიგრძნობს ორგანიზმში სისხლის შედედებას მაშინ რასთან გვაქვს საქმეო ორნაირად შეგვიძლია გავიგოთ ეგ თუ იმას გულისხმობთ მაგალითად რომ სისხლის შედედება რომ მოხდება შეიძლება ადამიანს გულის შეტევა დაემართოს ხო ანუ ინფარქტი ეგ არის რომ სისხლის შედედება მოხდება სისხლს ძარღვი ჩაიკეტება და ადამიანს ემართება ინფარქტი ინსულტიც იშემიური ინსულტიც ეგრე ხდება ამ კუთხით თუ გულისხმობთ ესე იგი ამ შემთხვევაში პასუხი იქნება რომ გააჩნია სათხდება ეგ სისხლის შედედება იქიდან გამომდინარე იგრძნობს ადამიანს ანუ სიმპტომებს თუ იმას გულისხმობთ რომ ადამიანი თქვათ
ხელი რომ მიარტყა რაღაცას და გეტკინება, ესე გრძნობს თუ არა ადამიანის სისხლის შედედებას, ესე ვერ გრძნობს, ანუ სისხლის შედედებას ადამიანი ვერ გრძნობს და ანუ ის რომ რაღაცა სუბიექტური შეგრძნება თუ ექნება ადამიანს, ეს სუბიექტური შეგრძნება და ეგ არნიშნავს რომ თქვა სისხლის შედედებას გრძნობს. ეგ არის და მეორეს მხრივ სიმპტომებით, ანუ იმ სიმპტომებით გებულობთ რეალურად სადაც სისხლი, ეხა მაგალითად აქ სისხლი რო შედედდეს, ვთქვათ, ეს ჩემი ხელის რაღაცა პატარა არტერიაში სისხლი შედედდეს. ამას მე ვერ გავიგებ, ვერასოდეს. არც ტკივილი არ მექნება, არაფერი არ მექნება. ისე გავა მთელი ცხოვრება, რომ ვერასოდეს ვერ მივხვდები, რომ აქ სისხლი შედედდა. ხო? თუ ვთქვათ, რაღაცა ძალიან დიდი არტერია არ შედედდა, იმიტომ რომ ადამიანს აქვს იმის უნარი, რომ სხვა არტერია კვებავს მერე ამ ადგილს. და არა მარტო ამაზე თუ არ არის დამოკიდებული, რაღაც მაგისტრალური სისხლძარღვი თუ არ შედედდა, სხვა არტერიები დაიწყებს კვებას და ვერც ვერ გავიგებ ამ პრობლემას მე რომ მქონდა მაგალითად. მაგრამ გული იმიტომ ახლმე მნიშვნელოვანი, რომ გულში თუ მოხდება რომელიმე მნიშვნელოვან სისხლძარღვეზე, იქ გულს არ აქვს სათანადო კვება ისეთი სხვა სისხლძარღვებით, რომ დააკომპენსიროს და მერე ის გულის ის ქსოვილი კვდება. ეგ არის. იმიტომ რომ გულზე უზარმაზარი დაწოლა მიდის მუდმივად, სულ მუშაობს და ძალიან გამძაფრებულად ჭირდება გულს კვება. ეგ არის ძალიან მთავარი, თორე არამნიშვნელოვან ადგილზე შედარებით თუ მოხდა ეგ სისხლ შედება, ვერც ვერაზროს ვერ გაიგებს ადამიანი მაგას. ხო, შემდეგი ბატონო ზაზა პარაზიტი. ხო, ზაზა არა ვარ. ხო, ხან კობას მეძახიან ხოლმე. კოტე ვარ, კოტე არის ჩემი სახელი. ხო, ეოზინოფილები სულ მაღალი მაქვს და ჰემოგლობინი 75, ხან 85. რკინაც დაბალი მაქვს და რევმატოიდული ართრიტიც მაქვს. კაი. ეხა მიყვეთ. პარაზიტებმა შეიძლება გამოიწვიოს ანემიაო? შეიძლება. პარაზიტებმა შეიძლება გამოიწვიონ რკინის, მაგალითად რკინის შეწოვის შეფერხება შეიძლება გამოიწვიონ და ეგ იწვევს რკინა დეფიციტურ ანემიას, რაც თქვენ აღწერეთ ზუსტად ჩდება მაგ ლოგიკაში. რევმატოიდულმა ართრიტმაც შეიძლება გამოიწვიოს ანემია. ორივემ შეიძლება გამოიწვიოს ანემია. შესაბამისად პასუხი არის, რომ შესაძლებელია, რა თქმა უნდა. შემდეგი. გავიკეთე მენინგიომის ოპერაცია მარჯვენა მხარეზე. მარცხენა მხარეზე მაქვს პარეზი, ხელის თითები გაბუჟებული მაქვს, ხელი უმოქმედო, ფეხის ტერფი დაბუჟებული. მოკლედ დადივარ მასაჟისთან და შედეგი არ მაქვს. როგორ მოიქცეო? როგორ მოიქცეთ? ფიზიოთერაპია, მასაჟზე სიარული და ფიზიოთერაპია არის ერთადერთი მიდგომა მანდ რაც არსებობს. ანუ წამალი არ არსებობს, რომ ვთქვათ, ანუ აზრი რა არის, რომ ანუ წარმონაქმნი ქონდა ადამიანს თავის ტვინში კეთილთვისებიანი სავარაუდოდ და ამოაჭრეს და ნუ ის ხო კომპრესიას ახდენ და ქსოვილების ტვინში ახდენ ქსოვილების და იმის გამო აქვს სისუსტე ხელში და ფეხში. ხო, შესაბამისად და როგორ მოიქცეო? ვარჯიშები, ფიზიოთერაპია, მასაჟები, სხვა გამოსავალი არ არსებობს. ანუ რაც ჩვენ ხელსაც არის, ჯამში მაგ ყველაფერს ქვია ფიზიოთერაპია. ფიზიოთერაპია უნდა გააკეთოთ, ფიზიოთერაპიას უნდა მიმართოთ, სხვა გზა არ არის. თუ ვთქვათ, ამ მასაჟისთან არ გაქვთ შედეგი, ან მოიძიეთ სხვაგან სხვა ფიზიოთერაპევტები, ვისაც ვთქვათ უკეთესი შედეგი აქვს, ან მაგ შემთხვევაში ფიზიოთერაპევტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ფიზიოთერაპიის თქვენს მონდომებას, ფიზიოთერაპიის რაოდენობას და ასე შემდეგ. შესაბამისად სხვა ბერკეტი ჩვენ არ გაგვაჩნია, წამალი არ არსებობს, რომ თქვა წამალი დალიოთ და გიშველოთ, თქვენ უნდა იბრძოლოთ ამ ყველაფრისთვის. შაკიკის ოპერაციაზე რას ფიქრობო? ახლა ხან გავიგე ქართულ ამერიკულ კლინიკაში კეთდება თურმე ასეთი რამე არც წარმომედგინაო. დიდი ხანია მაწუხებს თავის ძლიერ ტკივილებს. შაკიკის ოპერაცია, არ ვიცი მე როგორი კეთდება ქართულ ამერიკულ კლინიკაში, მაგრამ აპრობირებული, ანუ approved FDA-ის მიერ არ არსებობს ეგეთი ოპერაცია.
შესაბამისად რაღაცა ექსპერიმენტული თუ ტარდება, არ ვიცი. Ანუ თუ იმას გულისხმობთ, რომ მაგალითად არის ბოტოქსი, ბოტოქსის ინექციებით შაკიკის მკურნალობა, ან თუ ასეთ რაღაცას გულისხმობთ, ეგ არის კიდე ეფექტურიც არის ბევრ შემთხვევაში, მაგრამ ანუ კიდე არის ხოლმე ესე ოქციპიტალური ნერვის შემთხვევაში, მაგრამ ეგ იშვიათად იწვევს შაკიკს და ძალიან სპეციფიური მოვლენა და ანუ ისე ზოგადად რომ აი ვთქვათ ესე რომ ვთქვათ რომ არა ექსპერიმენტული ქირურგია, რომელიც არის უკვე აპრობირებული და ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი შაკიკის მკურნალობის, ესეთი აღიარებული არ არის FDA-ის მიერ. შესაბამისად, არ ვიცი ზუსტად რა კეთდება, აი ცოტა მეტი ინფორმაცია რომ მქონდეს, რა სახის ოპერაცია კეთდება, უფრო დეტალურად გეტყოდით. მაგრამ ამ ეტაპზე, ამიტომ არ ვიცი, არის ძალიან ბევრი ექსპერიმენტულ დონეზე სხვადასხვა ოპერაციებს ცდილობენ, მაგრამ ჯერჯერობით რო ვთქვათ, რომ ანუ ეფექტურობით რომელიმე აი ესე რომ ეპრუვი მიიღო ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ, ესეთი ჯერ არ არის. ხო, შემდეგი. კი ბატონო. ახლა ესე იგი მაქვს თითზე კისტაო. ხო, ანუ ეს პაციენტების მიღებაზე ვერ ვახერხებ, აი ჩემი დროიდან გამომდინარე ვერ ვახერხებ. შესაბამისად, ანუ უფრო აკადემიურ სფეროში ვარ, ამიტომ რომ ესე ვთქვათ, ინდივიდუალური ისინი არ მოქვს პაციენტებს, ან რა ქვია, შეხვედრები, მაგრამ ცდილობ ხოლმე ყველას დავეხმარო, ვისაც შევძლებ. ახლა აი ზუსტად ამ კომენტარების აზრი ეს არის, რომ ცდილობ ხოლმე რომ დავეხმარო, ვისაც რითიც შემიძლია, ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა. ხო, კისტაზეა საუბარი, თითზე აქვს კისტა ადამიანს, სახსარზე სავარაუდოდ, და რას მირჩევთ, თუ არ გაიწოვაო. ხო, სახსარზე კისტა. განგლიონური კისტა იქნება სავარაუდოდ. არც არაფერი პრობლემა არ არის ეგ კისტა. არაფერ პრობლემას არ ქმნის ხოლმე. თუ რამე სიმპტომებს იწვევს თქვენთან, შეიძლება ასპირაცია გააკეთონ, ანუ ამოღება იმ შიგთავსის და კორტიკოსტეროიდები შეყავთ ხოლმე. ბევრ შემთხვევაში შველის ეგ. თუ არ უშველა ოპერაცია, და ოპერაცია ძალიან ეფექტურია. ანუ ხო, შესაბამისად, ისე ბევრ შემთხვევაში თავისით გაიწოვს ხოლმე. შესაბამისად, watchful waiting ქვია მაგას. ყურადღებით ელოდეთ. ეგ არის გამოსავალი. თუ გაიწოვა, არაფერი არ უნდა, თუ არ გაიწოვა, მაშინ ან ასპირაცია, ან ამოღება, ან ოპერაცია. არც ერთი არ არის საში. ენდომეტრიუმზე რას გვეტყვითო? შესაძლებელია ოპერაციის გარშე მოვიშოროთო. ხო, კარგი. ოღონდ ენდომეტრიუმი არის საშვილოსნოს შიგნითა კედელი. შესაბამისად, ენდომეტრიოზი ხო არ გაინტერესებთ? ან შეიძლება ენდომეტრიოზზე მეკითხებით. ენდომეტრიოზი თუ გაინტერესებს, ენდომეტრიოზი არის, როდესაც საშვილოსნოს ქსოვილი საშვილოსნოს გარეთ სადმე გვხვდება, მაგალითად საკვერცხებზე, ფალოპის მილებში, მუცლის ღრუში შეიძლება იყოს, და ასე დროს, და ეგ არის ხოლმე, რომ მაგალითად მენსტრუაცია, როცა მოძის ადამიანს, ძალიან მტკივნეულია, შეიძლება პირქის სისხლი წარმოიქმნას და მუცლის ღრუში ჩაიყვაროს, ეგ შეიძლება ძალიან მტკივნეული იყოს. თუ მაგას გულისხმობთ, მაშინ კი, ოპერაციის გარეშე შესაძლებელია ოპერაცია. მაგალითად მაგისთვის არის ხოლმე, იყენებენ ჩასახვის საწინააღმდეგო პრეპარატები, რო ანუ ჰორმონული ჩანაცვლებით თერაპია, იგივე ესტროგენები და პროგესტერონი იღებს ადამიანი და მენსტრუაცია არ დგება და შესაბამისად ის სიმპტომებიც არ აქვს ადამიანს. ერთ-ერთი ეგ არის. თუ მსუბუქი სიმპტომებია, ნაპროქსენი მაგალითად, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდები გამოიყენება. ანუ გააჩნია როგორი სიმძიმისაა. თუ ახლა ძალიან მძიმეა და ძალიან დიდ პრობლემას ქმნის, მაშინ შეიძლება ოპერაციას. ანუ იქიდან გამომდინარე, როგორი სირთული აქვს. შემდეგი. მაქვს დაბალი ლიმფოციტები და რას ნიშნავს? 8 მაქვს და ნორმალი 20-40-ზეო.
ეგ პროცენტულ ამბობთ, სავარაუდოდ თქვენ ხო, ანუ აბსოლუტურს არ ამბობთ, ანუ აბსოლუტურისთვის ეგ პირიქით მეტია. თუ პროცენტულს ამბობთ, ეგ პროცენტული მომენტალურად შეიძლება იყოს, ანუ სხვების განაწილება დაჟდეს ისე, რომ აქ ცოტა დაბალი დაჟდეს, შეიძლება უბრალოდ გრიპიან გაცილება ჰქონდათ. ეგეც არის, ანუ ვირუსები ზოგჯერ ამცირებენ ხოლმე ლიმფოციტების სინთეზს, ხდება ხოლმე და დროებით დაბალი შეიძლება იყოს. შესაბამისად, არაფერს, ან მხოლოდ ეგ, მოკლედ არაფერ განსაკუთრებულზე არ მეტყველებს. თუ პროცენტულზე ამბობთ, მით უმეტეს, იმიტომ რომ პროცენტული ხშირად არის ხოლმე დამაბნეველი, misleading ქვია მაგას, ანუ არის, რომ ვითომ დაბალი ჩანს, მაგრამ სინამდვილეში სხვა ყველა პარამეტრები ისე ნორმაშია და აბსოლუტური შეიძლება ნორმაში იყოს, რომ სინამდვილეში არც იყოს დაბალი. ხო. თუმცა შეიძლება ვირუსული ინფექციის გამოც იყოს, ანუ გრიპი გაცება დროებით შეიძლება შემციროს ლიმფოციტები. თუმცა ზოგადად, ანუ კლასიკურად ხო ვიდეოშიც არის, რომ კლასიკურად გრიპი გაცება და ვირუსული ინფექციის ლიმფოციტებს ზევით ზრდის, მაგრამ შესაძლებელია ზოგ შემთხვევაში ამცირებს ხოლმე. და მხოლოდ ეგ ინფორმაცია არაფერს არ გვეუბნება. ისე ზოგადად, ანუ თუ დაბალი ლიმფოციტები მუდმივად აქვს ადამიანს, შედარებით სუსტი იმუნიტეტი აქვს ვირუსების მიმართ. ეგ ეგრე იქნება კი. ხო, როცა ერთროციტები ნორმაშია, რკინა ნორმაზე მეტია. ერთროციტები ნორმაშია, რკინა ნორმაზე მეტია, მაგრამ ჰემოგლობინი დაბალია. ხო, აი ეს არის B ვიტამინის დეფიციტი შეიძლება იყოს მიზეზიო. აი B ვიტამინის დეფიციტი კი არ არის მაგდროს მიზეზი, მაგრამ B6-ზე ვიტამინმა შეიძლება უშველოს, ან შეიძლება იყოს სიდერობლასტური ანემია ქვია მაგას. თუმცა კლასიკურად არაფერს არ გავს ეგ თქვენაც თქვით, ანუ კლასიკური, მაგრამ აი სიდერობლასტური ანემიის შანსი არის ეგ შემთხვევაში, მაგრამ თუ ხა იმასაც აქვს მნიშვნელობა, თქვენ აი რო ამბობთ ნორმა, ეს ნორმაზე მეტია, ეს ნორმის დაბლა, თუ ცოტათია თქვა რკინა ნორმაზე მეტი ოდნავ და ჰემოგლობინი ოდნავ ნორმის ზღვართან დაბლა არის, მაშინ შეიძლება არც არაფერი არ იყოს, უბრალოდ ეგ ნორმის ვარიაციები იყოს. მაგრამ თუ ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მეტად ანემიებს შორის ეგ კომბინაცია უფრო სიდერობლასტურ ანემიას გავს. შემდეგი შეიძლება არც არაფერი არ იყოს, კიდე ერთხელ გეუბნები, თუ მცირე სხვაობებია საუბარი. შემდეგი არის ასეთი რთული, მაგრამ მოწესრიგებულობა ორგანიზმში შემთხვევითობას მივაწეროთო და ძლიერი ინტელექტის მქონე პიროვნებასო. თქვენ რა სიტყვით, ძალიან საინტერესო კითხვა, ფილოსოფიური. მადლობა, მეც მიყვარს ესეთი კითხვები და ფიქრობ ხოლმე ეგეთ საკითხებზე. ხო, თუმცა პასუხი ამ შემთხვევაში ორივე შესაძლებელია. შეიძლება შემთხვევითობით კი იმდენ დრო არის, რომ თუ სიცოცხლე გაჩნდა, მე სიცოცხლე როგორ გადარჩეს, ის გზებიც იპოვა. შემთხვევითობით შესაძლებელია ეს, ანუ სელექციის პრინციპით. უბრალოდ ისინი გადარჩნენ, ვინც უფრო მოწესრიგებულები იყვნენ, ანუ ვინც უფრო მაღალი დონის ორგანიზმები იყვნენ, ვინც უფრო გაუმკლავდნენ რთულ სიტუაციებს და ასე, ხო? შესაბამისად, ეს სელექციის პრინციპი პრინციპში ეგაა, ბუნებრივი სელექცია, ბუნებრივი გადარჩევის. შესაბამისად, ლოგიკა არის მაგაში. ის აზრით შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ სიმულაციაში ვცხოვრობდეთ და ვიღაცა ზევიდან გმართავდეს, ეგეც შესაძლებელია, ორივე ვარიანტი შესაძლებელია. ღმერთის ვარიანტიც შესაძლებელია, ოღონდ მან საკამათო არა, თქმა უნდა, რომ რას გულისხმობთ ღმერთში, ხო? ანუ შეიძლება ღმერთი გულისხმო, რომ აი იმ ფორმატით, ეხა რა ფორმატითაც ამბობენ ღმერთს, რომ აი ადამიანის ფორმას რო ანჭებენ და რაღაცა, ეგ მე არ მჯერა მაგისი, თუმცა მე მესმის ადამიანების ვისაც ჯერათ. მაგრამ იმ ფორმატით, რომ აი სიცოცხლეს საიდანღაც ხო წამოვიდა სიცოცხლე, ხო? ანუ და მეცნიერებას აქამდე ყოველ შემთხვევაში არ აქვს პასუხი. ანუ ის არაფრიდან გაჩენაც არ არის პასუხი, ხო? ანუ არაფერს ხო რაღაცა თვისება ქონდა, რომ არაფრიდან რაღაცა გაჩნდა თუ და აი ეს არაფრის ეს თვისება საიდან მოვიდა, ხო? ანუ აი ეს საერთოდ რაღაცა საიდან მოვიდა, ეს პირველი მატერია საიდან მოვიდა? შესაბამისად, არის, ან მივჩავდივარ და
ბოლოსი არის ხოლმე მაინც კითხები, რომელზეც პასუხი არ გვაქვს და ჯამში თუ ვთქვათ ამას მივაწერთ ღმერთს, შესაძლებელია და ლოგიკურია შესაბამისად არ ვიცი, ან რთული საკითხია, რწმენის საკითხია უფრო ეს ყველაფერი. მაგრამ გამორიცხული არც ერთი არ არის. ხო, შემდეგი. ხო, ანუ რკინა მქონდა დაბალიო მოკლედ ადამიან წერს და რკინის პრევატის მიღებამ კუჭი გამიღიზიანაო და რა შეიძლება ჰემოგლობინი ნორმაშიო. ხო, არც არის საერთოდ პრობლემა ეგ. უბრალოდ შეიძლება ცოტა რკინას იღებთ და რკინა ამიტომა დაბალი და ჰემოგლობინი ნორმაშია, იმიტომ რომ რა რკინაც გჭირდებათ, იმდენს მაინც იღებთ და ხმარდება იმ ჰემოგლობინს. სრულიად შესაძლებელია. შესაბამისად, არ არის ეგ პრობლემა, ანუ არც არავინ არ თქვა, რომ რკინა უნდა იყოს მაღალი. შესაბამისად, თუ მაინც გაქვთ სურვილი, რომ მიიღოთ რკინა, ხო, აი საქონლის ღვიძლი არის საუკეთესო გამოსავალი. მაგდროს კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ მიიღეთ საქონლის ღვიძლი და რკინას ჩააყენებს მწყობრში მალე. ასე რომ როდესაც არ გწყურდება და არც სვავ წყალს, გიშრება პირი ღამე ამ დროს კლაპავ კლუპობით, მაქვს ცხვირის და კანის სიმშრალე, ზურგზე კი ქავილი. გთხოვთ მიპასუხოთ? ხო, ეხლა ანუ ყველაფერი ერთმანეთს არ უნდა დაუკავშიროთ მაგ დროს. პირი სიმშრალე და ნუ პირი სიმშრალე თუ ხშირ შარდვასთან არის კიდე ასოცირებული, აუცილებლად გაიკეთეთ გამოკვლევა შაქარზე, გლუკოზაზე, ან დიაბეტი უნდა გამოირიცხოს. ეს ერთი. მეორეც ეს ერთი, როცა წყურიათ, მაშინ უნდა დალიოთ. კანის სიმშრალეც გააჩნია კიდე, ანუ კანის სიმშრალეც არის და კანის სიმშრალეც. თუ ძალიან ძლიერი კანის სიმშრალე გაქვს, ძლიერი ცხვირის სიმშრალე გაქვს, თვალების სიმშრალე როგორ გაქვთ, მაგასაც აქვს მნიშვნელობა. ეგ შეიძლება იყოს, ვთქვათ, შოგრენის სინდრომი, მაგრამ მაგის ალბათობა ძალიან დაბალია და უფრო მაღალი ალბათობა იმისი არის, რომ უბრალოდ მშრალი კანი გაქვთ და წყალს არ სვავს სეკმარისა და დეჰიდრატაციის ნიშანია ეგ შესაძლებელი. ასე რომ უბრალოდ სითხეები მიიღეთ. ზურგის ქავილი იზოლირებულად ესე სიმპტომი არ არის, უფრო ალერგიის ნიშანია. რაღაცაზე შეიძლება ალერგია გაქვთ, რასაც ეხებით. ეს ყველაზე მეტად მოსალოდნელია და ნუ ღვიძლზე რა თქმა უნდა ღვიძლი წყობში უნდა იყოს, ანუ ღვიძლის პრობლემა იცის ქავილი, მაგრამ ეხლა ის, რომ ზურგის ქავილი ღვიძლის პრობლემას დაუკავშიროთ, ესე არ არის. შესაბამისად, ამიტომ მოკლედ, ყველაფერი ერთმანეთთან ესე პირდაპირ არ არის კავშირში. იმას გეტყვით, რომ საკმარისი რაოდენობით წყალი უნდა მიიღოთ, ეგ აუცილებელია. გლუკოზის ანალიზი უნდა გაიკეთოთ, რომ შეფასდეს ხომ არა გაქვთ დიაბეტი, ეგ მნიშვნელოვანია. ეგ არის ნომერ პირველი და თუ გაიკეთებთ კიდე მუსლის ხუს ექოსკოპიას, რომ ღვიძლი დამდგომარებაშია, შეფასდეს და ღვიძლის ფუნქციებს ALT-ST-ს, ეგეც ძალიან კაი იქნება, თავს დაიმშვიდებთ. სხვა ისეთი არაფერი და ანუ ზურგზე ქავილი კიდე რაღაც უნდა იპოვოთ ის, რამაც შეიძლება ეგ ქავილი გამოიწვიოს. ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარმა, ძალიან იმოქმედა ჩემზე. ესე იგი, შვილოკოტე, ნეტავ შემედლოს ვიპოვო ის სიტყვა, რომელთაც შევაფასებდი შენ ცოდნას, შრომას და რაც მთავარია ადამიანების დიდ სიყვარულს ვერ პოულობ მადლობასო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ან ძალიან ჩემთვის ყველაზე დიდი მოტივატორი პრინციპში აიგეთი, ეგ არის ხოლმე, რომ როცა ადამიანები ხედავენ. მე არ მაქვს პრეტენზია იმაზე, რომ არც ან კარგი ადამიანი ვარ, არც იმაზე, რომ რაღაცა სასწაული ვარ. ჩემზე უფრო მცოდნეებიც არიან, ჩემზე უფრო ჭკვიანებიც არიან, მაგრამ მე მაქვს იმაზე პრეტენზია, რომ რასაც ვაკეთებ, მთელი სულით და გულით ვაკეთებ და ამას რო ადამიანები ხედავენ, ეს ჩემთვის ძალიან დიდი და ძლიერი მოტივატორია და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. შემდეგი. ხო, შემდეგი რა
რისამბა. ხო, ყელში მაქვს ბურთივით შეგრძნება, ბურთივით გაჩხერილი მაქვსო და მაგის შეგრძნება რისი ბრალი შეიძლება იყოს და კიბოს საშიშროება არის თუ არაო. ხო, უმეტესად ეგ არ არის კიბოს ბრალი, ეგ ყველაზე ხშირად არის გასტროეზოფაგალური რეფლუქსი დაავადების ბრალი, ანუ მჟავიანობა როცა ამოდის ზევით აღიზიანებს ხოლმე ყელს, აღიზიანებს ხორხს და კუნთები იკუმშება მაგის საპასუხოდ და ადამიანს აქვს ყელში ბურთის გაჩხერვის შეგრძნება. შესაბამისად არ არის ეგ გამოწვეული სიმსივნითი 99% შემთხვევაში, მეტში კიდე. ხო, შეიძლება იყოს ყველაზე ხშირი, მოკლედ ეგ არის რა, ყველაზე ხშირი ეგ არის. შეიძლება იყოს სტრესი, შეიძლება იყოს უბრალოდ დაძაბულობა და ეს დაძაბულობა იწვევს ხოლმე და სტრესი კუნთების შეკუმშვას და იგივე შეგრძნებას იწვევს. ძირითადად ყველაზე ხშირად ეგენია, სხვა ისეთი მიზეზი არ აქვს ხოლმე მაგას. ძალიან იშვიათად რომ ყელში მართლა რამე იყოს და ეგ იწვევდეს, ძალიან იშვიათად ეგეთი რაღაცა. ხო, ვისაც სახლში აქვს შაქრის სისხლი, აქვს შაქრის დონე მაღალი, მათთვის კარგია თუ არა თაფლიო. ხო, არ არის კარგი, პირველ რიგში უნდა დარეგულიროთ შაქარი, იმიტომ რომ თაფლის შაქარია, შესაბამისად შაქრის დარეგულირება თქვენი ნომერ პირველი ამოცანა ამ მომენტში, ამიტომ შაქარი უნდა დარეგულიროთ, აუცილებლად პრეპარატი უნდა მიიღოთ, რომელიც შაქარს არეგულირებს, ფიზიკურად უნდა იაქტიუროთ, წონაში უნდა დაიკლოთ. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეგიძლიათ გააკეთოთ და თაფლი არ არის კაი ვარიანტი მაგ დროს. ბავშვებში შაქრის ნორმა რამდენია? შაქრის ნორმა არათ დიდებში, დაახლოებით ის არის ბავშვებში, რამე მნიშვნელოვანი არ არის. 70-დან 100-მდე მიიჩნევა, ზოგიან ცოტა ისეა, ზოგიან ცოტა ასეა, მაგრამ უმეტესად მიღებულია რომ 70-დან 100-მდე არის ბავშვებში შაქრის ნორმა. ხო, ან მნიშვნელოვნად მაღალი არ უნდა იყოს, არც მნიშვნელოვნად დაბალი არ უნდა იყოს. ხო, შემდეგი არის ესეთი, რომ თრომბოციტების მატებისასო მაქსიმალურ ზღვარს იყო განაცილებული, ექიმმა დამინიშნა ასპირინი 100 მილიგრამი დღეში ერთი ამბი, თუ სწორია და რამდენხან შეიძლება მისი მიღება და წელიწადზე მეტია, ჩვენ შემთხვევაში წელიწადზე მეტია და ძლივს ჩამოვიდა მაჩვენებელი მაქსიმალურ ზღვრის ცოტა დაბლა. ხო, ასპირინი კი, როდესაც ვთქვათ თრომბის რისკია მომატებული, ასპირინი მიღებული პრაქტიკა, ნუ კარდიომაგნილი ამ შემთხვევაში, აი დაცული ასპირინი, რომ ნაკლებად გააღიზიანს კუჭი, ეგ ყველაზე კაი გამოსავალი ამ შემთხვევაში, ეგ დოზაც სრულიად მისაღებია, დაბალი დოზაა და შესაბამისად პრობლემა არ არის კი. ხო, და თუ დასტაბილურდა ძალიან კარგი, მაშინ საერთოდ არ არის პრობლემა. და თუ იმას მეკითხები, თქვა მიღებული პრაქტიკა არის თუ არა, კი მიღებული პრაქტიკაა და ზოგჯერ წლების განმავლობაში სვავენ, ოღონდ ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ თუ კუჭნაწლავის პრობლემა აქვს ადამიანმა, ასპირინმა შეიძლება სისხლდენის რისკი გაზარდოს, ამიტომ ფრთხილად უნდა იყოთ მაგ დროს, თუმცა ზოგადად მიღებული პრაქტიკაა სრულიად. ხო, კაი, მორჩეთ მაშინ დავიღალე მეც. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემ ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.